ლაზარე შაბათი რატო? იმიტომ რომ 4 დღეს ვდარი, მე მაგადგინა მასერკვა ლაზარე და მე ეს ლაზარე გახდება ეპისკოპოსი და მისი საფლავია კიბროში. ესე არაფერი არა შეუძლებელია ღმერთისთვის. 4 დღეს აღვალებული ვდარიო და ღმერთმა აღადგინა. ასევე ფერიცვალება ხდება როდის? ღმერთის ძალით, როცა აღსარება ზიარებისა მინუთი ამასაიდან ვხედავ მონასტერში 95-დან ხო არა ხდა ვხედავ ადამიანები ვინც სასიმშვიდე არ ქონდა, ნერვოზი ქონდა, ძილი არ ქონდა, მიეცათ სიმშვიდე, მიეცათ სიხარული. ნაკვამია საქართველოს რომ საქართველო გაბრძანდება დღეს კიდე არის ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა. მაგრამ რა ხდება ისეთ რომ მე ხშირად რატომ არ ვიხსენებ ამ 70 წელს რასაც ქვია საბჭოთა საქართველო. იმიტომ ვიხსენებ რომ ქართულები უნდა მივხვდეთ რომ ქართული ენა იქნება თუ ევროპელი იქნება 100 წელი არ გასულა. რაც ესე იგი ფაშისტი გერმანელები იყვნენ და ამ დროს სხვებისგან გამოიჩეოდნენ მედიცინით ყველაფრით. მეცნიერებაში ყველაფერი ტექნიკური პროგრესი ჰქონდათ. მაგრამ გახდნენ ფაშისტები ღმერთის გარეშე ასევე ქართული ენაც არაფერი არაა. და ქართულობა, ქართული სისხლიც ღმერთის მადლის გარეშე ამას არ გეუბნებით, იმიტომ რომ ზოგი ვარდება რაში ამბარდავნებაში და ხშირად ვამბობ რომ სამონებში წერია ამბარდავანს შემოსავს ღმერთი და ხშირად ვემუსრებოდი ჩვენ. ხშირად ვიყავით საქართველოს დამონებული იყო ხშირად საქართველოს ხელისუფლება. დღესაც ესე იგი როგორ ებრძვიან საქართველოს ხელისუფლებას და ვინ ებრძვის? ისეთი ქვეყანა, ისეთი ქვეყნები, სადაც კანონით ორგანო შეუძლება შეიყვანოს, სადაც ორგანო შეუძლება შეიყვანოს, სადაც შეუძლია ადამიანებს სქესი ისწავლონ ბავშვებს 14 წლის ზოგადად სოფელი ხეს თუ შეუსის სახელმწიფო ჩამოართვეს ამბავს. ასეთი ქვეყნები, ასაც ევროკავშირი ქვია, საქართველოს ასწავლიან ჭუას, კი ბატონო, გვასწავლონ ცოდნა მივიღოთ იქიდან. ამას ვინ უარყოფს? და აღმერთო გამარჯოს ყველას იმას, ვისაც ცოდნის შეძენა უნდა, ვინც ევროკავშირში მიდის, ვინც ამერიკაში მიდის. 10 თავი ჯობიან ცოდნაში. მაგრამ ცოდნა და განათლება ერთი და იგივე არ არის. ხშირად ამბობ, რომ გილერსაც ჰქონდა ცოდნა და ლენინსაც ჰქონდა ცოდნა. მაგრამ ორივე იყო ანტიქრისტე, ლენინი და გიტლერიც. მარტო ცოდნა არა საკმარისი. და ხშირად მომყავს ინგლისის მაგალითი, რომ გავიკითხე სტატია, არისტოკრატების 5% ყოველდღე იწევს სიკლავს თავსა. არისტოკრატი კიდე რას ქვია ინგლისელების? რომ ვისაც არაფერი არ აქვს მატერიალურად. რა აკლიათ მადლი. ჩვენ კიდევ ახლა ზოგი ფიქრობს, რომ აი საქართველოს ზოგი დაგცინეს ჩვენა. და ხედავ ამას. დაგცინეს და ამბობს, რომ აი ევროკავშირში იქ შეუძლია თავისუფლად დიარონ. არა მარტო ქვეყნიდან ქვეყანაში, არამედ ესე იგი ყველგან და ყველა სული შეიძლება მატერიალურად შეისრულდა და ჩვენზე ეცინება რომ ჩვენ კიდევ კასპიაში ცხოვრობოდა თბილისში არ შევიდეთ წასვლა და ესე იგი მოწუნეები დასცინეს ეს არის საქართველოს გაბრძანება, მაგრამ ისეთი იმას ქვია ესე იგი მეციერი ადამიანი ის ვერ ხვდება რას ქვია საქართველოს გაბრძანება. ეს სულიერ გაბრძანებაზეა ლაპარაკი, თორე ფულების ჩვენებაზე კი არ არის ჩვენაზე ზეციდან. აქ ლაპარაკი იმაზე რომ შეიძლება ფული გონდეს, მილიარდელი იყოს, სულებს ისულებდე, მაგრამ თავს გლავდე, მარტო ეს ინგლისი მაგალითად მოიყვანეთ, თორე რამდენს ვიცნობ, ყველაფერი აქვს და რამდენს ვთქვია ეს შვილს არაფერი არ მომაკელდიოდა, უკმაყოფილება თავის შვილით, იმიტომ რომ ყველაფერი ასწავლა, უმაღლესი დაამთავრებია, სპორტში წატარა, ყველაფერი ასწავლა, მაგრამ რა არ ასწავლა ღმერთის სიყვარული. რა არ ასწავლა სიყვარული ცხოვრება და სიყვარული ცხოვრებას თუ არ ისწავლის ადამიანი, ბავშვი იქნება თუ დიდი იქნება, მაშინ ვერასდროს ვერ შემოვა ღმერთი. თუ გინდა სანდებიანდი, თუ გინდა ეზიარე კიდეს, ხშირად მოყავს ამ იუდას მაგალითი. ეზიარა, მაგრამ ვერ ეშველა. იმიტომ რომ ფული უყვარდა მეძემედა და ახლა ჩვენ რო გავგვივართ საქართველოდან. კი, მერტმა გავამაჩნევს ხუდას იმას, ვინც ვერ ერთი საქანე ახალ ხელფასი და მიდის და უნდა რომ ვალებიდან გამოვიდეს, მაგრამ იმიტომ რომ უკეთესი მანქანა ყავდეს, უკეთესი ჰქონდეს ავეჯი, ამისთვის მარტო მიდის, არასწორია. თუ ყველა მივატოვეთ ჩვენი ქვეყანა მარტო სუფრაზე
დაგვრჩება გავამაჯო საქართველოს და სამწუხაროდ მდგომარეობა თან რა მდგომარეობაა რომ დები წამლით ერთ-ერთი პირველები ვართ აბორტით უთილდობაში ტყუილია მიღებული და დღეს ჩვენ ქართველები გავართ მტარ ლაზარეს და ლაზარე რომ აყოლებულები ვართ სულიერად და ის რა თქმა უნდა ვიღაცა უწუნო დაგცინის მაგრამ ეს დაცინვა იმაში რომ მე ახლა შემილია დაუშვათ ესე იგი ფუბუნებაში ვიცხოვრო გაბწენებაში ეს არ იგულისხმება გაბწენებაში იგულისხმება რომ ღმერთის გარეშე ხარ მკვდარი როგორც ადამიანებას უთხრა ღმერთმა შეჯამთო მოგდებითო ასე იყო მკვდარი გერმანელი ფაშისტები ღმერთის გარეშე ასე იყო კომუნისტები აი ჩვენ რომ თავი მოგვაქვს 70 წელი ქართულ ენაზე ქართული პროფესორები და მასწავლებლები სკოლაში უმაღლესი ასწავლიდნენ რომ ეს ცხოვრება წარმოიშვა ადამიანისგან და ეს ცხოვრება წარმოიშვა აფრიკების გამო და მე მაიმუნის გამო და ქართულად ლაპარაკობდნენ ახაც რაც გააკეთეს ასაც ქვია ქართული მასმედია ქართულად მოლაპარაკებმა ის ვერ მოახერხეს კომუნისტებმა რატომ ჩვენი ასაკი ბევრი აღნიშნავს რომ ახლა მეტი უსინდისობა ვიდრე დაუშვათ მიდუღებთ ჩვენ დროს და ახლა რო უყურებთ 9 აპრილს რა ხდებოდა ესე იგი როცა გამოვიდნენ თავისუფლებისათვის ვიადის დროს იქ ერთი სიტუაციას ვერ ნახავ დოკუმენტურ ფილმში იქ ვერ ნახავ რომ ისინი მილიციელებს აგინებდნენ ან ეძახებდნენ მოღალატეებო რატო იმიტომ რომ მიუხედავად იმისა ის თუ წობა გავიარეთ ის თაობა რასაც კომისიი წობა ქვია გაეზრდა რითი ისეთი მოთმებით ისეთი კინოები და ქართული არქია და შეგიძლიათ ნახოთ რა ფილმები გადიოდა მაშინ შეიძლება აიჯერ უყურო იქ ვერ ნახავ სიტყვაობას იქ ნახავ რას სამშობლოს სიყვარულს და ოჯახურ ერთგულებას ამით გაიზარდა ეს ხალხი მიუხედავად იმისა რომ ბიბლიის ხელნა არ იყო და გაგიხარდება ესე იგი რითი გამოხატავდნენ პროტესტს არა იმით რაც ხდებოდა ჩვენ დროს ახლა რითი გაიზარდა ეს ბავშვები ისეთი მოთმებით და ესეთი კინოებით სადაც სიტყვაობა ისეთი მოთმებია რომ ფსიქიატრთან მისაყვანებელი ბავშვი თუ არ გააკონტროლებს მაგრამ არჩევანი საშუალება გვაქვს და მე იმედი მაქვს რატო ახალგაზრდობის აი ახლა 24 წლის 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღეს რამდენი ახალგაზრდა გამოვიდა ძალიან ბევრი ჩვენზე მეტი ამის იმედი მაქვს რომ ღმერთის ერთგული დარჩება ჩვენი მომავალი თაობა ჩვენ დანარს მე